გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში. ჩვენ კი გადაცემის წამყვანები ივანე ბაკურაძე და მე მარიამ ტაკიძე. მოგესალმებით, მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელი გადაცემის ანონს. პირველი თემა საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებას და მის განხილვას დაეთმობა სკაიპ სტუმართან ერთად. აქვე დროს დავუთმობთ არსებულ ეპიდემიოლოგიური ვითარების შეფასებას ქვეყანაში. შეგახსენებთ, საქართველოში კორონავირუსის ახალი შტამის ომიკრონის პირველი შემთხვევა დაფიქსირდა. თემატურ ვიდეოს გადაცემის მიმდინარეობის ასახელოთ. გადაცემაში აგრეთვე ვისაუბრებთ თურქეთში არსებულ მძიმე ეკონომიკურ ვითარებასა და ლირის გაუფასურებაზე. ინფლაციის პოლიტიკურ ასპექტებს მიმოვიხილავთ, გარდა ჩამოთვლილი ჰეშთეგებისა ფოტოგრაფ ტყელ აბუსერიძის ფოტოპროექტის შესახებ მოგიყვებით, რომელიც მაღალმთიანი აჭარის ზორტიყელის თემის ყოველდღიურობას ასახავს. მძიმე და დაძაბული პოლიტიკური კრიზისი ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილია. ამ კრიზისის განმუხტვისთვის საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ეროვნული თანხმობის პროცესი დაიწყო, რომლის მთავარი მიზანი პოლარიზების შემცირებაა დიალოგის საფუძველზე. ამ პროცესში ჩაერთო სხვადასხვა ოპოზიციური პარტია. აღსანიშნავია, რომ ქართული ოცნება ამ ფორმატში ჯერ არ შეხვედრია სალომე ზურაბიშვილს. ეროვნული თანხმობის პროცესის პარალელურად კი ნაციონალურმა მოძრაობამ მასობრივი შიმშილობის დაწყება გამოაცხადა. ქართული ოცნების პოზიცია კვლავ უცვლელია, მართლმსაჯულების პოლიტიზირებაზე საუბარი მათ ზედმეტად მიაჩნიათ. რთული ვითარება აგრეთვე ოკუპირებულ აფხაზეთში, სადაც ოპოზიცია დე-ფაქტო პრეზიდენტის ასლან ბჟანიას იმპიჩმენტს ითხოვს. აგრეთვე ამასთან ერთად მისივე ენერგეტიკული, ქონებრივი და საგარეო პოლიტიკური ინიციატივების დაბლოკვას მოითხოვს. ამ და სხვა მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესების შესახებ ვისაუბრებთ პოლიტოლოგ, კონფლიქტოლოგ პაღტა ზაქარიაშვილთან ერთად, რომელიც სკაიპის საშუალებით გვერდება. მოგესალმებით, ბატონო პაატა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობისა, ბატონო პაატა. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელს. ბატონო პაატა, დავიწყოთ ერთგვარად განვლილი დღეების პროცესების შეჯამებით. ეროვნული თანხმობის პროცესი დაიწყო და გასული დღეების განმავლობაში პრეზიდენტი შეხვდა როგორც სხვადასხვა ოპოზიციის, სხვადასხვა პარტიის წარმომადგენელს, ასევე დამოუკიდებელ პოლიტიკოსებს, სახალხო დამცველს. თქვენ როგორ პროგნოზს გააკეთებდით, რა შეიძლება იყოს ამ პროცესის საბოლოო შედეგი და რა დროის განმავლობაში შესაძლებელია გარკვეული მიზნების მიღწევა? მე არ ვიცი, სიმართლე გითხრათ, რა მიზანს ემსახურება ეს დისკუსიები, ეს დიალოგი. ზოგადი განცხადებები ძალიან სასიამოვნო მოსასმენია, მიუღებელი არაფერი არა განცხადებებში, ლამაზი სიტყვებია, მაგრამ არ ჩანს რა შედეგზეა გათვლილი, იმიტომ რომ არც მე საერთოდ ჩემი განცდა არის, რომ ეს პოლიტიკური კრიზისი არის ხელოვნური და შექმნილი არის სწორედ ქართლოცნების მიერ, რათა პასუხი არ აგოს სხვა საკითხებზე. ანუ თავი არ იდოს უამრავ საკითხებზე, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას. ეს არის კორონავირუსი, როგორც ეს შიმშილობა, ნაკლებად უფრო ისა შიმშილობას კი ბატონო, საზოგადოებაში ძალიან სერიოზული განცდები არის თასების მომატებას მაგავს. სიღარიბეს გულისხმობდი, ეს არის უმუშევრობა, ეს არის რეგიონალური გამოწვევები, აი რუსეთის ფაქტორი, უამრავი ფაქტორების ყურადღების გატანა უნდა აი ამ მის მიერ ხელოვნურად შექმნილ კრიზისზე, იმიტომ რომ ყველაფერს აკონტროლებს ქართლოცნება. არტერ საფუძველი არ არსებობს კრიზისისა. ყველა სტრუქტურა მის ხელშია. შეუძლებელია ერთი ოპოზიციური პარტიის გამო გაჩერებული იყოს ყველაფერი. ამიტომ თუ ხელოვნურია კრიზისი, ასე მე ვამბობ და შეიძლება თუ ეს დამაჯერება ჟღერს, მაშინ რას აკეთებს პრეზიდენტი? მაშინ არ მესმის, იმიტომ რომ მაშინ თამაშობს ამ თამაშს, გამოდის. ან მაშინ პრეზიდენტი უნდა გაკუწილად, თუ არ დაუპირისპირდეს, გაკუწილად რაღაც დისკუსია შეიძლება ხელისუფლებას რაც კი. იმიტომ რომ ერთს ამბობს პრეზიდენტი და მეორეს ამბობს კობახიძე, მესამეს ამბობს ღარიბაშვილი, დამცინავად ლაპარაკობენ, აგდებით ლაპარაკობენ ნაცნობ მოძრაობაზე და ოპოზიცია საერთოდ. ანუ მაშინ მოსალაპარაკებები პირველ რიგში აქვს ქართულ ოცნებასთან, ვიდრე ქართულ ოცნება არ იქნება მზად გადახედოს თავის პოლიტიკას. იგივე მაგათ შეიძლება ფუნდამენტი იყოს შარმიშვილის დოკუმენტი. თუ ქართულ ოცნები გამოვიდა, თქვა რომ აწე აღარ დაუბრუნდებით შარმიშვილს, კი ბატონო, აი თქვენ ახსენეთ რასა ფუნდამენტი რა უნდა იყოს მოლაპარაკებებისა, ხო? თქვენ ახსენეთ, კი აქამდე ჩაგეკითხოთ, თქვენ ახსენეთ სწორედ შარმიშელის დოკუმენტი, რომელიც გვახსოვს, თქვა ხო, ეს კრიზისის დაძლევისთვის იყო შემუშავებული, თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ შედეგი ვერ მივიღეთ თავდაპირველად. ნაციონალურ მოძრაობამ ხელი არც მოაწერა, შემდეგ ქართულ მოოცნებამ საერთოდ ანულირებულად გამოაცხადა. რაც შეეხება ხა საერთო შეთანხმებას, ჩვენ გვახსოვს პრეზიდენტ ზურაბიშვილმა დაიწყო შეხვედრები, თუმცა ქართულ ოცნებას თქვენ როგორც ბზარეთ, პირველი როგორც ვთქვათ, მოლაპარაკების მთავარი აქტორი უნდა ყოფილიყო, ჯერ ქართულ ოცნებასთან შეხვედრა არ ქონია. თქვენი აზრით, აი ამ გამოცდილებით, რაც დაგვიგროვდა თუნდაც აი შარმიშელის დოკუმენტიდან გამომდინარე, პრეზიდენტის ამ ბერკეტის გამოყენება, რაც შეეხება თქვათ დისკუსიის ველის შექმნას პოლიტიკური პოლარიზაციის დასაძლევად, ამ ბერკეტის თქვათ მომავალი რა იქნება, რა შედეგებს ელოდები და იქნება კიდე თუ არა
რაღაც კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტებისგან, თუნდაც ბოიკოტის რეჟიმი, ან თუნდაც საერთოდ ამ დისკუსიებში მონაწილეობაზე უარის თქმა და კვლავ ისევ რაღაც კვეთრი საკუთარი პოზიციების და დღის წესრიგის დაკავება. როგორ ფიქრობთ? ამიტომ მე სკეპტიკურად ვყურებ ამას. ღმერთ მაქნას უნდა მართალი არ ვიყო და შემდეგ გადაცემებში დიდი პასუხისმგებლობით ვაღიარებ, რომ ჩემი სკეპტიციზმი არ იყო გამართლებული. ნეტავი მართლა დადგეს ისეთი დრო, როცა ჩემი ეჭვები არ მართლდებოდეს. სამწუხაროდ და საუბედუროდ, როგორც წესი, რაც ეჭვით უყურებ, ის უფრო მართლდება ხოლმე, სულაც არ მიხარია ეს. მე მგონი, რომ თუ მართლა პრეზიდენტს გულწრფელად უნდა საგზაკეთება, მაშინ რაღაც ტექსტი უნდა აიღო, შეიმუშავოს, ოღონდ შარმიშელმა შეიმუშავა სიტყვაზე. ერთი ვარიანტია. და შესაბამისად პირველში ქართულოცნებას, იმიტომ ისინი არა, იმიტომ კი არა ქართულოცნება ქვია. არა ლამაზი სიტყვების გამო, არამედ მართული ძალაა. და თუ მართული ძალა მზად არის ამ ფუნდამენტზე, ამ საფუძველზე საუბარი გამართოს ოპოზიციასთან, მერე უნდა ელაპარაკოს ოპოზიციას. კი ბატონო, მომიყვები ლოგიკას ზურაბიშვილისას, ჯერ დაველაპარაკები ოპოზიციას, გავარკვევ რა უნდა მათ, ჩამოვწერ ამას და მერე დაველაპარაკები ქართულოცნებას. მაშინ დაველოდოთ და მაშინ ჩემი სკეპტიციზმი უნდა გაღაცნაირად გაქრეს უკვე. მაგრამ როგორც წესი არასტორია, თუ ოპოზიციას ელაპარაკება ჯერ კი ბატონო, ეს მისი არჩევანია და პრეზიდენტია ბოლოსა მასაკუფლებას გააკეთოს, მაგრამ თუ ჩამოწერს პოზიციებს ოპოზიციისას, შეჯერებს და მიუტანს ქართულოცნებას, ქართულოცნებამ პირველად გადაგვაგდა თუ მეათეჯერ ახალ გადაგვაგდებს, თუ რა შეასახლე, ანუ რამდენ რატომა გარანტი რა გარანტია პრეზიდენტს, რა ასეთი უფლებამოსილებები აქვს მიღებული წინასწარ ქართულოცნებიდან, რომ ოღონდ შეიძლება დოკუმენტი მოიტანოს შეჯერებულ ოპოზიციიდან, ჩვენ მას მე განვიხილავთ. არსებობს ესეთი რაღაცა, ეს განცხადება არ ყოფილა საერთოდ ქართულოცნებიდან. ამიტომ საეჭო ბევრია, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ რაკი მე ასე ფიქრობ, არ უნდა იყოს. მე ძალიან გამიხარდება თუ პროცესის წავა წინ. თუმცა მე მგონია, რომ ეს მიდის რაღაც დაღლისაკენ, რაღაც ხალხი დაიღალოს ამასობაში, ახალი წელი მოვა. ახალი წელზე მოვა ძველი ახალი წელი. ამასობაში თებერვალის დადგება და შეიძლება მე რაღაცას გაახსენდეს ამ ტიპის რაღაც გონიზებები. მაგრამ ძალიან გული დაწყება თუ აღმოჩნდება, რომ ეს არის ხოლმე და ხოლმე ჰაერში გასროლილი, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ აღარ ლაპარაკო სხვა წინ უფრო ადრე გადაგდებებზე, შარმიშელის დოკუმენტი ისე უხეშად მოისროლა და ისეთი უნიკალური რაღაცები ეწერა იქ. სასამართლო რეფორმა ეწერა, ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეფორმა, საარჩევნო რეფორმა ეწერა საერთოდ. აპირებენ ამ თემებზე საუბარს? თუ აპირებენ, მაშინ იმაზე რატო თქოს უარი? თუ ამაზე არ აპირებენ საუბარს, მაშინ რაზე აპირებენ საერთოდ საუბარს? თუ არ იქნება სასამართლო რეფორმაზე საუბარი, დავანებო თავი სააკაშვილი არ ჩვენდებაო და გასაგებია. მისი შიფშილობა მოგბეზდაო, გასაგებია. მაგრამ ბატონო პატა, გარდა ამისა, საინტერესო პროცესები მიმდინარეობს ოპოზიციის მხრიდანაც, ერთგვარად მასობრივი შიმშილობა დაანონს და აი ამ ყველაფრის ფონზე საინტერესოა თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ამჯერად, რამდენად შეიძლება მოხდეს პრეზიდენტის შეწყალება ან ოპოზიციის მსგავსი დამოკიდებულება, როდესაც ერთგვარი მოლაპარაკების დიალოგის ფონზე დაანონსეს ასე ვთქვათ მასობრივი შიმშილობა, რას გვეუბნება, რა სახის სტრატეგია აქვთ მათ? ჯერჯერობით შეწყალება რომ წუნდოდეს პრეზიდენტს არ უნდა, როგორც ჩანს, ვერ შედგება, იმიტომ რომ სასამართლო პროცესები არ არის დასრულებული. მაგრამ შეიძლება დღეს შეიწყალოს საკაშული რაღაც სხვა პოზიციებში და თოთხალი ჯერ კიდე სასამართლო პროცესი მიდის. და ვიდეს და იქ შეიმით შეიძლება კიდე გაიჭედოს სააკაშვილი ისევ ციხეში. ამიტომ დღეს შეიწყალოს ერთ ბრალდებაზე სიტყვაზე პირობით და პიჯაკების საქმეზე შეიწყალოს და შემდეგ აღმოჩნდეს 7 ნოემბრის ბრალდების გამო ისევ ციხეში ორჯერ სამჯერ ხوار შეიწყალებს და 10ჯერ. ამიტომ თავისუფალ შეწყალებაზე ამ თუ შეიძლება ზედმე ადრეა ვიდრე არ დასრულდება მთელი სასამართლო ციკლი, რასაც ასე ახორციელებს სწორედ ქართული ოცნება და არამართლებელობა სააკაშვილის წინააღმდეგ. რა შეიძლება უკვე შიმშილს მე საერთოდ მიმაჩნია, რომ პოლიტიკური პროტესტის შიმშილობა არ არის სწორი. შიმშილობა საერთოდ მიმაჩნია არასოდ, მაგრამ გამიგია, როცა ადამიანი თავის პირად სიმართლეს ვერ იცავს და სხვა გზად არჩენია საზოგადოების ყურადღების მოპყრობისა გარდემის, რომ შიმშილოს რეალურად და მართლაც ინდივიდუალურ დონეზე შიმშილობა გამიგია ჯერა თუ ადამიანი ინდივიდუალურ სამართალს ეძებს. მაგრამ როცა პოლიტიკური კონტექსტია, ყველა ვიცით რა ხდება. ამდო შიმშილობა არის ზემოქმედების დეტოლის ფორმა. მე პადვისებ ხალხს, რომ შიმშილობს, ეს არ არის სახუმარო ამბავი, როცა ადამიანი თავის ჯანმრთელობას წირავს. ზოგიერთი მათგანი თუ სიცოცხლის გაწირვაზეც ფიქრობს, რამდენად ის არის, აკვია დასაფასებელი, თუმცა მიუღებელი უნდა იყოს ეს პოზიცია. ნებისმიერ შემთხვევაში თუ ისინი ხმადარ შევლენ შიმშილობაში, ქართულოცნება ამას ყურადღებას არ მიაქცევს.
და თუ ხმარ შევდე შევლენ მაშინ ამას ეროზული შედეგი იქნება შედეგი რა უნდა იყოს რომ შიმშილობის გამო საკაშვილი შეიწყალონ ჯერ არ არის შესაძლებელი ჯერ კიდე სასამართლო პროცესები მიდის მართლა სასამართლო არის პოლიტიზირებული მართლაჯულება არის აბსოლუტურად ანგაჟირებული ამიტომ ამ ფონზე ეს სასამართლო არ არის ის სასამართლო რომელიც დაადგენს სასამართლო საკაშვილის საქმეა სიმართლეს თუ გამოტყუნებელი განაჩენი იქნება აზნელი სიტუაცია და ძალიან ძნელია ნახო სათავდება ერთი სიმართლე და იწყება მეორის ტყუილი ხო ასკარ ერთმანეთს აზნელი სიმართლე და ტყუილი და საზოგადოება დაბნეულია პირველ რიგში და მე დაიღალა ამ დაბნეულობით და რა თქმა უნდა ეს საზოგადოების მიღმა ხდება ეს პროცესები და საზოგადოებს არ აინტერესებს ახლა ბატონო ბატა ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ თქვენი წინაჩართვა სადაც საუბრობდით მიხეილ სააკაშვილის ბეძზე და თქვა თქვენ რაღაც ტიპის პროგნოზებიც გააკეთეთ უკვე ამ რეალობაში ამ მოცემულობაში მოდი პირდაპირ გეტყვით თქვა როგორ წარმოგიდგენიათ რამდენი ხანი იჯდება კიდევ მიხეილ სააკაშვილი ციხეში და შესაძლებელია უშვებ თუ არა იმ ფაქტს რომ უახლოს მომავალში უკვე უკრაინა მისი ექსტრადირება ითხოვოს და როგორ განვითარდება ამ კუთხით მოვლები თქვენი პროგნოზები უკვე დღევანდელი პერსპექტივიდან გამომდინარე როგორ იქნება იქნება ზელენსკი ხმა მოიღო და გუშინ წი გააკეთა განცხადება რომ ჩვენ მუშაობთო თუ მიაქციეთ ყურადღება ზელენსკის ხმა რა მოუღია რომ სააკაშვილი არის ან უდანაშაულო ან არ უნდა იყოს ციხეში ერთადერთი მისი ზრუნვი საგანია რომ სააკაშვილს დაეხმაროთ ციხეში ექიმები შეუგზავნონ და ასე შემდეგ ანუ ზელენსკიც კი აღიარებს და უკრაინა შესაბამისად აღიარებს რომ სააკაშვილი ციხეში უნდა იყოს ანუ პატიმარი როა სააკაშვილი ამას ტრაგედიას ვერ ხედავენ ამიტომ თქვენ კითხოთ მე ვერ ხედავ გამოსავალ სააკაშვილის გაშვებაზე საქართველოს ტერიტორიაზე მაინც. როგორც სასამართლო პროცესები დასრულდება და შემდეგ შეიძლება შიმშილობამ დააჩქარო სასამართლო პროცესების დასრულება, დაჩებას და შემდეგ მოხდება უკვე თქვი ექსტრადიცია უკრაინაში უკვე შავდებული სააკაშვილისა ბოკილებით ხელში გაუშვებენ უკრაინაში და უკრაინა ჩაიბარეს შემდეგ სააკაშვილს შეიძლება გაასამართლოს ასევე ფორმალურად სახელმწიფო საზღვრის დარღვევის გამო და მაგრამ მისის პირობით სიტყვაზე თუ ჩაიტა საქართველოს და სააკაშვილი 5-6 წელს მისებს ამას გააფორმოს როგორც პირობით და გამოუშვებს ქუჩაში თუ და ქუჩაში მოსიარულე სააკაშვილი იქნება მჟავდებული პირობით მჟავდებული სააკაშვილი ვერ მიიღებს მონაწილეობას ვერ დაიკავებს პოლიტიკურ თანამდებობას ვერ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში თუმცა შეიძლება რომ პირობით კი არ მისცენ მისენ მაგალითად შეიწყალონ უკრაინული კანონებით შეიძლება ამის შეიძლება ეს ვარიანტები იყოს მაგრამ ზელენსკიმ დაადასტურა რომ აშკარად რომ მოლაპარაკებები მიდის ქართულ მხარესთან ბატონო პატა ასევე მნიშვნელოვანია კითხოთ პრეზიდენტის ფიგურის შესახებაც სალომე ზურაბიშვილის არჩევის დღიდან ქართულ პოლიტიკაში ერთგვარი სკეპტიციზმი იყო მის მიმართ მსგავსი განწყობები შეიმჩნეოდა თუმცა დღეს ხედავთ ერთგვარ პოზიტიურ ცვლილებებს თქვენი შეფასებით რა სახის ტრანსფორმაციასთან თუ ასე ვთქვათ ერთგვარად რამ განაპირობა ამგვარი მოცემულობა და შეიძლება თუ არა დასავლეთის ევროპის ევროკავშირის გავლენები მონაწილეობა იგრძნობოდეს ამ შემთხვევაში მე არ გამორიცხავ რომ დასავლეთის გავლენები იყოს მაგრამ მე ვერ ხედავ გასაკუთრებულ ტრანსფორმაციას მე უფრო მე თუ ჯერა ჩემი თავის და ჩემი განწყობის არ მოტყუები მე მგონი უფრო თამაშის ნაწილია ვიდრე გულსფერი ცვლილებებისა სალომ ზურაბიშვილი რომელიც ამბობდა ხმამაღლა რომ აი ბრაკი ბრიტანეთი გადისო ევროკავშირიდან რომ ბრიტანეთს დასო საქართველოს მიიღეთო და ანუ ესიც კი არის მის ამდენად შეუსაბამ რაღაც ამბობდა ანა და როცა ბაკუ აზერბაიჯანიდან დაბრუნდა და გარეთში მივიდა და როცა არის მის აი ესეთი ელემენტარული რაღაცები, რო ეს რაღაცები არ თუ თქმა არ შეიძლება მოქმედება შეიძლება, მეჭვიმპარება აი ესეთი პოლიტიკოსისგან ესეთი მივიღეთ როგორ დღეს არის. ასე რომ მე მგონი რომ ეს უკვე თამაშის ნაწილია გაწერილი ქართულ ოცნების კაბინეტებში და შემდეგ ის ამას ასრულებს. ისედაც ეს ღმერთმა ქრათ რომ მე ვწდებოდე და აღმოჩნდეს რომ მართალი არა ვარ და აღმოჩნდეს რომ შერიგებარი რეალური, შეთახმებარი რეალური და მართლაც შარმიშელის შეთახმების შემდეგ ქართულები გამოიმუშავებენ უნიკალურ იდეალურ შეთახმებას, რომელსაც ხელს მოაწერს ყველა ხარე პოლიტიკური და ამათ ბედნიერ საქართველოსში შემიყვანს ესეთი შეთახმები. ძალიან გამიხარდება ეს მაგრამ სალომე ზურაბიშვილს ამდენ დრო დარჩა უკვე. შეიძლება უფრო ფიქოს თავის მომავალზე ევროპაში, რომ უნდა რომ კარგად ჩაიწეროს მისი აქტიურობა, რომელიც დამთავრდა უშედეგოდ, მაგრამ მან რაღაც გარკვეული ნაბიჯები გადადგა. ნებისმიერ შემთხვევაში ეს ისეთი ნაბიჯები, რომელსაც ვერ შეეწინააღმდეგები, ვერ ვინი არ დასრულდება პროცესი. მანამდე ვერ იყო ცუდი პროცესია, იმიტომ რომ მხოლოდ დასაწყისში ვარდავ. ნახოთ რა იქნება. მე ამჯერა მისი მეტამორფოზისა და ფერისვალებისა, მე მგონი რომ თამაშს აქ ადგილი. დიახ, ბატონო ბატა, ვისარგებლობ შემთხვევით, რომ ხართ ჩვენი სტუმარი და უცხოდ ნაკითხოთ აფხაზეთში მიმდინარე პროცესების შესახებ, პოლიტიკური პროცესების შესახებ, თქვათ ჩვენ ვიცით, რომ იქ მარიონეტული ოპოზიცია უკვე დე ფაქტო პრეზიდენტს ასლან
ჟანიესთან კონკრეტული კითხვები აქვს, მის იმპიჩმენტსაც ითხოვს, აქვს კონკრეტული პრეტენზიები, აი ამ პრეტენზიების შესახებ რო გითხრათ, თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ, რა ვითარება ოკუპირებულ აფხაზეთში, რა იყო ის, ვთქვათ, ის მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხები, რის გამოც დაიძაბა სიტუაცია იქ და საინტერესოა როგორ განვითარდება მოვლენები, იქნება თუ არა იქ იმპიჩმენტი და ზოგადად იმის ფონზე, რაც ხდება საქართველოს მწვარ პოლიტიკური პოლარიზების ფონზე, ავიწყდება თუ არა ჩვენს სახელმწიფოს და ოკუპირებულ ტერიტორიაზე აქცევს თუ არა იმ დონის ყურადღებას, რა ყურადღებას დღევანდელი მოცემულობით არის საჭირო. მე მგონი რომ ბოლოდარ დავიწყებ საქართველოს ხელისუფლებას დიდი ხანია არ აინტერესებს ახდება აფხაზეთის ტერიტორიაზე, სულ 2016 წლიდან მაინც, თორსა მარტო დარჩა ქართული ოცნება თავისავის წინაშე და კოალიცია დაშალა, სადაც ამაზე მეტი საუბარი იყო. დღესაც ხდება აფხაზეთში, ეს არის მორიგი ტიპიური ესეთი მღელვარება, რომელიც მე ვერ ხედავ რომ შეიძლება გაზაიზარდოს შეუქცევად პროცესებში. საქმე ისაა რომ როცა ბჟანია და ფაქტო პრეზიდენტი ასე მოულოდნელად მოვიდა ხელისუფლებაში, იქაც გაატრიალება მოხდა მასში მოგეხსენებათ, მას დახვდა ხაჯიმბას დროინდელი პარლამენტი. ხაჯიმბას დროინდელი არჩეული პარლამენტი. სწორედ ახლა ამ პარლამენტის გადარჩევა ხდება 12 მარტს დაინიშნა აი დე ფაქტო პარლამენტის არჩევნები. შესაბამისად, ეს პარლამენტარები არიან უფრო მეტად ჟანიეს მოწინააღმდეგეები და არ უნდა დატოვონ ხელისუფლება და პარლამენტი. და ამიტომ მოითხოვეს ერთი წლით გადავარდეს პარლამენტის, საქვია, მუშაობა, რათა შეიცვალოს კონსტიტუცია, შეიტანოს სრულებები და რაღაცა. ამდენ ხანს ადიკვდნენ? Ну то аве ехал мо ехал вот боиндомес каханзлево периодиса да амасобаში კიდე იქნება მართლაც და მოახერხონ ბჟანიას დასტურება. დღეს ეს ვერ მოხდება, იმიტომ რომ ბჟანია მეტნაკლად ყარა დგას პოზიციებზე, მან საკმაოდ ფოკუსი ჩაატარა ეფექტური, მან მოწინააღმდეგე ბანაკიდან, მოწინააღმდეგე ბანაკის ერთ-ერთი პოტენციალური მოლაპარაკებებისთვისაც, რომლებიც იქ დგას. Тех ბატონ პატასთან თქო კავშირის პრობლემაა, შევეცდებით აღვადგინოთ კავშირი და მოკლედ გავაგრძელოთ თემაზე საუბარი. ისიც აღსანიშნავია ივანე, რომ ოკუპირებულ ტერიტორიებზე ყოველდღიურად შესაძლებელია საყურადღებო ფაქტები იყოს შესამჩნევი. დღეს მაგალითად მორიგი გატაცების შესახებ გავიგეთ, 4 მოქალაქე გაიტაცეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, ამის შესახებ გავრცელდა ინფორმაცია, შესაბამისად საინტერესო ამის შესახებაც მოვისმინოთ ბატონი პაატას მოსაზრება. დიახ და აუცილებლად სათქმელია ისიც, რომ ოპოზიციაც თვლის, რომ ყოველნერი საშუალებით მოკლედ ბჟანიას გამოუცხადონ იმპიჩმენტი და ასევე ბოლო პერიოდში იყო შემთხვევა, რომ მათ სურდათ პარლამენტში შეჭრა, დე ფაქტო პარლამენტში შეჭრა, თუმცა ვთქვათ პოლიციამ აღკვეთა მისი მცდელობა და ვითარება საკმაოდ დაძაბულია და ასევე ძირითად საკითხები, რასაც ვთქვათ ითხოვენ ამ შემთხვევაში ოპოზიციონერები, არის ვთქვათ ენერგო პრობლემები, რესურსებზე მართვა და ის გადაწყვეტილებები, რაც ამ შემთხვევაში აწუხებს იქ მოსახლეობას. ბატონ პაატა, გისმენთ, თქვენ დაბრუნდით. მა როგორ გესმით ჩვენ? ჩვენი ხმა შეორგანიზმის რაღაც რამეს ისმის. ჩვენ გესმის თქვენი, შეგიძლიათ გააგრძელოთ, აი საუბრობდით საქართველოს ხელისუფლების ამ შემთხვევაში დამოკიდებულებაზე ოკუპირებულ აფხაზეთთან მიმართებაში და ჩვენ გესმით. ხო და ამ დამოუკიდებლად საქართველოს ხელისუფლების პოზიციების აფხაზეთში თავის პროცესები მიდის, რომელიც უფრო რუსეთზე არის მიმული, ვიდრე საქართველოს კონცეფციას, საქართველოს კონტექსტს ითვალისწინებს. არა დავდეთ, თუ ხდება საქართველოში, თბილისში პირიქით შეიძლება ითქვას, რა შეიძლება ვიყენებთ ხოლმე სიტყვა რადარებზე არჩას, საქართველოს არ დაარჩას აფხაზურ რადარებზეც კი, აღარ ვლაპარაკობ უფრო სხვა რადარებზე. ანუ მათ არ აინტერესებს საქართველო, მათ აქვს შიდა პრობლემები, ვინ უფრო კარგად გამოიყენებს რუსეთის რესურსებს. ანუ იქ არავინ არ არის ანტირუსი, ყველას უნდა რუსეთის კარგი სამსახური. 14 წლის შემდეგ, 2014 წლის შემდეგ, როცა რუსეთმა მოახდინა ანექსია კრიმისა, ყველა კარგად ხვდება, რომ აფხაზეთს არანაირი დამოუკიდებლობა არ ემუქრება და ისინი ხვდებიან, რომ ისინი არიან რუსეთის ლუკმა. რუსეთის ამიტომ კარგად უნდა თავისთავად თუ შეიძლება ასე თქვას მიხიდონ რუსეთს, საქართველოს რა კი არაფერს არ თავაზობს და არაფერი არჩევანი აღარ აქვს. მათ გქონდა სადრე 3 არჩევანი, თუ ხეშად რო თქვა. ან დამოუკიდებლობა, ან რუსეთის შემადგენლობაში ყოფნა, ან საქართველოს შემადგენლობაში ყოფნა. დამოუკიდებლობა გამოირიცხა ყირიმის ანექსიიდან, ჩანს რომ რუსეთი ნატოს კონტექსტზე გამომდინარე არ თავის თავში არ დაუშვებს
კვირა მათ დამოუკიდებლობა დარჩა ორი არჩევანი არ რუსეთის შემადგენლობაში არ საქართველოს შემადგენლობაში საქართველო არაფერს არ თავადობს საერთოდ არაფერი არ არის არაფერს ლაპარაკი არ არის მათ მოლაპარაკე ადამიანებთან კი არტულიან არ თუ მხარე დარტულიან არტულიან კონფლიქტის მხარე არტულიან მოლაპარაკების მხარე ხოდ რუსეთს ელა ველაპარაკები რუსეთს ჩვენ არ ველაპარაკება ამიტომ საქართველოს გამოითიშა აღარ არის სიაში თუ დარჩა ერთადერთი რუსეთი ამიტომ აფხაზები ეგუებიან თუ შეიძლება ასე თქვას რუსეთში რაც შეიძლება კომფორტულად იყვნენ რუსეთის რეგიონი დაახლოებით ესეთი განსხვავება არის ამიტომ უნდათ რომ ჩაენაცვლონ იგივე დღევანდელ ხელისუფლებას თუ შენ ხრავ რუსულ დახმარებას მოდი ახლა მე მიმიშვი და მეც მინდა მე მქონდა ჩემი შემოსავალი ამიტომ იყენებენ ისე საბაბებს რომელიც ადრეს არსებობდა ენერგეტიკა ყოველს პრობლემა იყო აფხაზეთში ახლა ახალი გამოგონილი არ არის ენერგეტიკა იმისა ქვია გადაცემა სუვერენიტეტის და რუსეთზე ისე ახალი არა მოდიოთ ხდება მამა თუ იმ სეგმენტის სუვერენიტეტის ამათო შემოდის რუსეთზე გადაცემა ერთადერთი რაც იყო რომ ჩემს ქვია ვეტერანები და ამან გამოიწვია დამატებითი მხელვარება მე ჩემპარება რომ ამ კითხებმა მოიცვა აფხაზური საზოგადოება და გამოვიდნენ რომელიმე მხარეს. ძინ აფხაზური საზოგადოება დაღრილია ძალიან, ისე დაიყალენ ერთი და იგივე მონაცვლეობით ერთი ხელისუფლების და მათი ხორების დონე არ ვითარდება. სიღარიბე არის აფხაზეთში, არის აბსურდი განუკითხაობა, კორუფცია, კრიმინალი, ამიტომ ისინი ვერ ხედავენ რომ შეიძლება წავიდეს ახლა ბჟანია და ვინმე მოვა სხვა, ის უკეთესი იქნება. ამაში ვერ ხედავენ გამოსავალს, ამიტომ რომ საზოგადოება როგორც წესი არ მიყვება ამ ორ ძალას და არც ერთ ხარესა და არც მეორე ხარეს არის გაყოფილია საზოგადოება შუაში, ნაწილი ერთ ხარესა, ნაწილი მეორე ხარესა. მე მგონი რომ არაფერი გადატრილება, გამოტრილება არ იქნება. მივლენ არჩევნებამდე 12 მარტს და 12 მარტს ალბათ ბჟანია მოახერხებს დააკომპლექტოს პარლამენტი თავის შემადგენლობით. მე ნახოთ რა იქნება. ბატონო პატა, მადლობა დათმობილი დროისა და თქვენი თემის მიმოხილვისთვის. დღეს გემშვიდობებით და გადავალთ შემდეგ თემაზე. კარგი ბრძანებოდეთ ბატონო პატა და წარმატებას გისურვებთ და გადავიდეთ მარიამ შემდეგ თემაზე. ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში ომიკრონის შტამით ინფიცირების შემთხვევებმა მნიშვნელოვნად მოიმატა. ომიკრონით ინფიცირების ლაბორატორიულად დადასტურებული პირველი შემთხვევა საქართველოში 20 დეკემბერს გამოვლინდა ორ ახალგაზრდაში, რომელთაც საზოგადოებრივი მოგზაურობის ისტორია გააჩნდათ. კორონავირუსის სხვა ვარიანტებთან შედარებით ომიკრონი უპრეცედენტოდ სწრაფად ვრცელდება რიგ ქვეყნებში. ომიკრონი კორონავირუსის დომინანტური სახეობა უკვე გახდა, თუმცა საქართველოში ამ ეტაპზე და ჯერჯერობით გავრცელების კუთხით დომინანტური კვლავ დელტა ვარიანტია. რა რეალობას შექმნის ახალი შტამი მსოფლიოში თუ საქართველოში, როგორია არსებული და გამოცდილი ვაქცინების ეფექტურობა მასთან მიმართებაში და იანვრის თვიდან რა გამოწვევების წინაშე დადგება საქართველოს ჯანდაცვის სისტემა, ეს ის საკითხებია, რომელთა შესახებაც ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგი ანი ქავთარაძე უფრო ვრცლად გვესაუბრება შემდეგ ვიდეოში. ახალი შტამის შესახებ ვიცით, რომ ეს არის კორონავირუსების ოჯახიდან ერთ-ერთი მუტირებული შტამი, რომელსაც ჩვენთვის კლინიკურად მნიშვნელობა აქვს იქიდან გამომდინარე, რომ დადგენილია დღევანდელ დღეს უკვე და ეს დაბეჯითებით ვიცით, 70-ჯერ უფრო სწრაფად მრავლდება სასულთგზებში, ვიდრე მისი წინამორბედი, მაგალითად დელტა შტამი. თუმცა განმასხვავებელი აქვს ის, რომ იგი მრავლდება არა ქვედა სასუნთქზებში, როგორც დელტა შტამი და ქვედა სასუნთქზებში გულისხმობ ფილტვის ქსოვილს, არამედ უფრო ზედა სასუნთქზებში და ეს არის ძირითადად ბრონქის სანათურის კედელი. შესაბამისად, გაცილებით უფრო მაღალი კონცენტრაციით შეუძლია ინფიცირებულ ადამიანს, რომ გააფრთხილოს ვირუსი გარემოში საუბრის თუ ცემინების დროს, ვიდრე დელტა შტამით ინფიცირებულ ადამიანს, რაც განაპირობებს იმას, რომ გაცილებით უფრო მეტი ადამიანი შეუძლია დროის ერთ მონაკვეთში დააინფიცირდეს კონკრეტულად ერთმა ინფიცირებულმა ადამიანმა, ვიდრე წინა შტამის შემთხვევაში ხდებოდა. რატომ არის საფრთხის მომცველი ბევრი ადამიანის ინფიცირება ერთდროულად? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ შედარებით უფრო მსუბუქი სიმპტომებით მიმდინარე, ვთქვათ, კლინიკური მიმდინარეობა ნაკლებად მძიმე აქვს, ვიდრე დელტა შტამს ჰქონდა. როდესაც დროის მოკლე მონაკვეთში ხდება ერთდროულად ბევრი ადამიანის ინფიცირება, ამან შესაძლებელია განაპირობას და თელრიგ ქვეყნებში უკვე განაპირობა ჯანდაცვის სექტორის გადატვირთვა, განსაკუთრებით პირველადი ჯანდაცვის რგოლის და შესაბამისად, როდესაც ბევრი ადამიანის ერთდროულად ინფიცირება
ხდება, რა თქმა უნდა, ამ ჯგუფებში არიან ადამიანები გარკვეული ქრონიკული დაავადებებით და შესაძლებელია ამან გამოიწვიოს გამწვავება სხვადასხვა თანხლების დაავადების. ამასთან ერთად, ამის გამო სწორედ ჰოსპიტალიზაციის რისკიც იმატებს. რიგ შემთხვევებში ჩვენ გვაქვს გარკვეული ინფორმაცია, პირველ რიგში არის ის, რომ შესწავლილია, თქვათ, იგივე ფაიზერის შემთხვევაში, ასტრაზენეკას შემთხვევაში გამოჩნდა ინფორმაცია მოდერნასთან დაკავშირებითაც. მაგალითად, თუ მოვიყვანთ ფაიზერს, ნახეთ, რომ ორჯერადად ვაქცინირებული ადამიანის შემთხვევაში იმუნური პასუხის ალბათობა შემცირდა დაახლოებით 30%-ამდე, განსხვავებით, თქვათ, წინა შტამებისგან, სადაც დამცველობითი ფუნქცია მარტივად, რომ თქვათ, ქონდა მიახლოებული 90%-ზე მეტი, ამ შემთხვევაში შემცირებული გვაქვს. და ასევე ნახეთ ის, რომ ბუსტერ დოზის მესამე დოზის, ეგრეთ წოდებული ბუსტერ დოზის გამოყენების შემთხვევაში, აი ეს იმუნური პასუხის გაუმჯობესება მოხდა, ასე ვთქვათ, პროცენტულად, რაც დამაიმედებელია გარკვეულწილად, იმიტომ რომ ბოლომდე ვერ უძრება, მარტივად რომ ვთქვათ, ვერ დაუძრება იმუნურ პასუხს, რომელიც გამპირობებულია სწორედ ვაქცინაციით, მითუმეტეს თუ კი ჩვენ დავამატებთ ბუსტერ დოზას იმ წინამორბედ ორს, რომელიც აქამდე გვაქვს ჩატარებული. რაც შეეხება ჩინური ვაქცინების შემთხვევაში, ჩვენ გვაქვს ერთი კვლევა, რომელიც ჰონგ-კონგმა ჩაატარა, სადაც ნახეთ, რომ 25 პაციენტზე ჩატარდა ეს კვლევა, სადაც ნახეთ, რომ 25 პაციენტში საერთოდ არ ქონდა პასუხი ჩინური ვაქცინების შემთხვევაში, ხოლო ფაიზერს, რაც შეეხება, 25-დან 5-ს ქონდა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მოუწოდოთ მოსახლეობას, რომელსაც ორჯერადაც ჩატარებული აქვს უკვე ვაქცინაცია სხვადასხვა ტიპის ვაქცინებით, გაიკეთონ მესამე ბუსტერ დოზა იმისთვის, რომ ომიკრონს დავხვდეთ გაცილებით უფრო მომზადებული იმუნური სისტემით. მე, როგორც რიგითი ექიმი, დღევანდელ დღეს უკვე ვემხრობი, რომ ინტერვალი, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში messenger RNA-ზე დაფუძნებული ვაქცინების შემთხვევაში 5-თვიანი ინტერვალი და ჩინური ვაქცინების შემთხვევაში 3-თვიანი ინტერვალი, ყველა შემთხვევაში შემცირდეს 3-თვემდე, ვინაიდან ჩვენ აღარ გვაქვს დრო მოცდის და ვიცით, რომ უკვე ომიკრონის პირველი შემთხვევები ქვეყანაში დაფიქსირდა. ის, რომ ჩვენ ფაქტობრივად 65% ყავს მოსახლეობის ისეთი, რომელსაც გადაიტანა, თქვათ, COVID ინფექცია ამ ხნის მანძილზე, რაც უკვე პანდემია არის, ან კიდევ ჩაიტარა ვაქცინაცია. ვაქცინირებული ყავს 30%-ამდე. რეალურად ეს ძალიან დაბალი მაჩვენებელია და ჯამში შეადგენს 65%. დაახლოებით 35-40% რჩება ჩვენ აბსოლუტურად მომზადებელი იმუნური სისტემის თვალსაზრისით COVID ინფექციასთან მიმართებაში. მათ არ გააჩნიათ არანაირი იმუნიტეტი არც ერთი შტამის მიმართ, არც ვაქცინაციით გამპირობებული იმუნიტეტი. შესაბამისად, ეს არის ყველაზე მაღალი რისკჯგუფი და მოწყვლადი ჯგუფი და, რა თქმა უნდა, თუ კი გავითვალისწინებთ ისევ და ისევ ამ შტამის სწრაფად გავრცელების ალბათობას, მაღალი გვაქვს რისკები ძალიან და ხაზგასასმელი და მნიშვნელოვანია, რომ მოუწოდოთ მოსახლეობას აი ასეთი დაბალი ვაქცინაციის პირობებში პირბადი სტარების რეგულაცია დაიცვა და მკაცრად აღასრულო. თავადაც, თუ კი არ იტარებენ ვაქცინაციას, რასაც რა თქმა უნდა მე მივესალმები და კიდევ ერთხელ მოუწოდებ ვაქცინაციისკენ ჩვენს მოქალაქეებს, პირბადე ატარონ ყველგან, დაიცვან დისტანცია და მაქსიმალურად გაუფრთხილდნენ თავს და მათ ახლობლებს, მითუმეტეს, როდესაც გვაქვს მოახლოებული დღესასწაულები. ასევე უაღრესად მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ სხვა დაავადებები არსად არ გამქრალა. რა თქმა უნდა, კვლავ გვაქვს სხვადასხვა სისტემის დაავადებები, კვლავ გვაქვს სხვადასხვა მწვავე მდგომარეობები, შესაძლებელია იყოს ტრავმები, ავტოავარიები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, არსებობენ კვლავ ის ადამიანები, რომლებსაც COVID ინფექციის გარდა სხვა ტიპის სამედიცინო დახმარება სჭირდებათ, როგორც პირველადი ჯანდაცვის სკოლის დონეზე, ასევე, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალურ სექტორში. და შესაბამისად, გადატვირთვა, რა თქმა უნდა, აფერხებს ხელმისაწვდომობას ჯანდაცვის სერვისებზე სხვა ადამიანებისთვისაც და ეს კიდევ უფრო ამძიმებს ზოგადად მდგომარეობას ქვეყანაში და, რა თქმა უნდა, რისკის წინაშე აყენებს ადამიანების ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. და აქედან გამომდინარე,
არც უნდა ვიფიქროთ ჩვენ რა თქმა უნდა და ხშირად აპელირებენ ხოლმე ამაზე მე არა ვიცრები და აიც რას ის ვისაც უნდა და არ ვითვალისწინებთ გარდა იმისა რომ რა თქმა უნდა ინფიცირების ძიმე ავადობის და ჰოსპიტალიზაციის რისკს ამცირებს ასევე ხელს უწყობს იმას რომ ჯანდაცვის სერვისები არ გადაიტვირთოს და სხვა დაავადებების მქონე ადამიანებს რომელსაც საჭიროება სამედიცინო დახმარების მათ დროულად და ადეკვატურად მაღალი ხარისხით მიიღონ ის. 2021 წლის დასაწყისიდან თურქული ლირა ამერიკულ დოლართან მიმართებაში დაახლოებით 40%-ით იყო გაუფასურებელი. 20 დეკემბერს კი ლირა რეკორდულად დაბალ ნიშნულზე იყო. ლირის გაუფასურება აგრეთვე ნეგატიურად აისახება ქართულ ეკონომიკაზე, განსაკუთრებით ქართველ მიგრანტებზე, რომლებიც თურქეთში მუშაობენ და შემოსავალს აღნიშნულ ვალუტაში იღებენ. თურქეთში არსებულ მოვლენებს თურქოლოგი სანდრო ბაკურაძე მიმოიხილავს ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეოში. სანდროს აზრით, ინფლაციის მთავარი მიზეზი პოლიტიკურია და არა ეკონომიკური. თურქეთში ლირის გაუფასურებას რამდენიმე მიზეზი აქვს. პირველი ეს არის პრეზიდენტ ერდოღანის მიერ დაწყებული ახალი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც საკმაოდ ბევრ კითხვის ნიშანს შეიცავს და ემყარება მთლიანად ერდოღანის ეულ მოსაზრებას, რომ საპროცენტო განაკვეთი და ინფლაცია არის ერთმანეთთან პირდაპირ კავშირში და ინფლაციასთან ბრძოლა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ საპროცენტო განაკვეთის დაწევით. მეორე ფაქტორი ეს არის ის, რომ განსაკუთრებით უცხოელ ინვესტორებში არ არსებობს ნდობა თურქეთის ეკონომიკური სისტემისადმი. მაგალითად, ხოლო 2021 წელს 4 ეროვნული ბანკის დირექტორი შეიცვალა. ხოლო 2020 წლის ბოლოს ერდოღანის სიძე და იმ პერიოდში ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი ბერატ ალბაირაკი ინსტაგრამზე გავრცელებული განცხადებით ყველასაც მოულოდნელად ყოველგვარი ოფიციალური განცხადების გარეშე გადადგა. მესამე პრობლემა ეს არის ის, რომ თურქეთს არ შეუძლია იგივე კომპიუტერების, მობილური ტელეფონების და მსგავსი ნაწარმის ნულიდან წარმოება და როგორც წესი ხდება უკანასკნელთა იმპორტული, ძირითადად კორეული და ჩინური ნედლეული დაწყობა. ხოლო მეოთხე პრობლემა ეს არის ის, რომ თურქული ინდუსტრია ძალიან არის დამოკიდებული იმპორტულ ენერგეტიკულ რესურსებზე. ბუნებრივი გაზის და ნავთობის მხრივის კვლავ მეტწილად იმპორტზეა დამოკიდებული, რაც მნიშვნელოვნად ზრდის ადგილობრივი მრეწველობის ხარჯებს და მათ დამოკიდებულებას იმპორტზე. თურქეთის ეკონომიკა ძალიან არის დამოკიდებული ეგრეთ წოდებულ ცხელფულზე, ანუ ტურიზმიდან, პირდაპირ ინვესტიციებიდან და მსგავს წყაროებიდან შემოსულ, ასე ვთქვათ, მოკლევადიან, ასე ვთქვათ, სეზონურად, ასე ვთქვათ, შემოსულ უცხო ვალუტაზე. და ქვეყანაში არასტაბილურობის ზრდასთან ერთად და უცხოელების მიერ თურქეთის ხელისუფლებისადმი ნდობის დაკარგვასთან ერთად ასეთი ფულის ოდენობა მცირდება. პანდემიამ ძალიან დაასუსტა თურქეთის ტურისტული სექტორი და ამასთან ერთად რუსეთთან გარკვეული შეუთანხმებლობები, რამაც გამოიწვია ის, რომ რუსეთი სავსებით მოულოდნელ პერიოდებში ზღუდავდა ტურისტების ნაკადს თურქეთისადმი. და ასევე პანდემიამ გამოიწვია ის, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში თურქეთი ფაქტობრივად ვერ ახერხებდა მიეღო ის ტურისტები, რომლებიც ყველაზე მეტ თანხას სტოვებდნენ თურქეთში, ანუ ამ შემთხვევაში დასავლეთ ევროპელები. და რაც შეეხება სანქციებს, ეს არის ეგრეთ წოდებული კაცას სანქციები, რომლებიც თურქეთს ამერიკამ დაადო რუსული ანტისავიაციო სისტემის სიოთხასების შესყიდვის შემდეგ, მაგრამ ამ სანქციების როლი ლირის გაუფასურებაში არც ისე დიდია, რადგანაც ეს სამოქალაქო ეკონომიკას არ ეხება და დიდწილად თურქეთის სამხედრო ინდუსტრიისადმი არის მიმართული. ერდოღანი როგორ შეინარჩუნებს ძალაუფლებას ეკონომიკური კრიზისის პირობებში? ძალიან რთული სათქმელია, რადგანაც დღესდღეობით თუ კი გავიხსენებთ რესპუბლიკური თურქეთის ისტორიას, არ არსებობს ხელისუფლება, რომელმაც ეკონომიკური კრიზისის მიუხედავად ძალაუფლების შენარჩუნება მოახერხა. უკვე შეინიშნება ნიშნები, რომ ერდოღანის ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერი მაღალ კლასებთან ერთად, პროლეტარიატი, ანუ დაბალი ფენები, ნელ-ნელა უკვე ერდოღანის წინააღმდეგ წასვლას იწყებს, რადგანაც ისეთ ერდოღანის მხარდამჭერ რაიონებში, როგორიცაა მაგალითად ანკარაში, სინჯანი, ან სტამბოლში მაგალითად, უმრანიე სუბსიდირებული პურის ჯიხურებთან, რომლებიც მუნიციპალიტეტების მიერ არის გახსნილი და პური იყიდება საბაზრო ფასზე ბევრად ნაკლებად, უზარმაზარი რიგებიც გამოჩნდა და იქიდან რაც ჩანს და ამასვე ადასტურებს ისეთი სოციოლოგიური კვლევები, როგორცა კონდას თუ მეტროპოლის გამოკვლევები,
ეს დაბალი ფენები უკვე ნელ-ნელა ერდოღანს შორდებიან. და იმის გათვალისწინებით, რომ ოპოზიციის რეიტინგი საკმაოდ არის გაზრდილი, განსაკუთრებით სტამბოლის და ანკარის ახლადარჩეული 2019 წელს არჩეული ოპოზიციონერი მერების რეიტინგების ხარჯზე, არის შანსი, რომ არჩევნების შემთხვევაში ოპოზიციამ საკმაოდ მნიშვნელოვანი წარმატება მოიპოვოს. და რაც შეეხება იმას, თუ როგორ აპირებს ერდოღანის სიტუაციის გადარჩენას, ეს ძალიან ჩახლართული თემაა და ერთი კონსენსუსით თურქულ პოლიტიკურ და ექსპერტულ და მედია წრეებშიც არ არსებობს. ერთი მოსაზრებაა, რომ ერდოღანი შეეცდება, რომ საარჩევნო ეკონომიკა ბოლომდე ამუშაოს და როგორმე შედარებით გამოასწოროს სისტემა და მერე, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული აი ბასკნსეჩი, ანუ ოპოზიცია მომზადებელი დაიჭიროს და ისე ჩატაროს ნაადრევი არჩევნები და კიდევ ერთი მანდატი მიიღოს, მაგრამ აქ პრობლემა ის არის, რომ ინფლაცია უკვე იმ ხელა მასშტაბისაა, რომ ერდოღანის მიერ გამოცხადებულ მინიმალური ხელფასის ზრდას და მსგავსებს უკვე აღარ შეუძლია, რომ აი რაიმე ხილვადი გავლენა იქონიოს მსყიდველობით უნარზე. მეორე პრობლემა არის ის, რომ თურქეთი, როგორც ქვეყანა, ეკონომიკურად ძალიან არის დამოკიდებული დასავლეთის ბლოკზე და ძალიან რთული წარმოსადგენია, რომ ეკონომიკური სანქციების რისკი თუ იარსებებს, რამე მსგავსი იქ ერდოღანმა გაბედოს და რამე ისეთი გააკეთოს, რაც დასავლეთს მეტის მეტად გააღიზიანებს, ანუ მაგალითად არჩევნების შედეგების არ ცნობან რამე მსგავსი. და მესამე კიდევ არის ის, რომ თურქეთს არ გააჩნია ისეთი რესურსები, როგორცაა მაგალითად ნავთობი, ბუნებრივი აირი ან რამე მსგავსი, რომელიც ერდოღანს საშუალებას მისცემდა სრული ეკონომიკური სანქციების პირობებში, თუნდაც თავისი ლოიალურად განწყობილი ძალები და შეიარაღებული ძალები და პოლიცია ისე დააფინანსოს, რომ ეს უკანასკნელი ყველაფრის მიუხედავად მისი ერთგულები დარჩნენ. ამჟამინდელი თურქი პოლიციელი, მიუხედავად იმისა, რომ საკადრო პოლიტიკა მკვეთრად პოლიტიზებულია დღევანდელ თურქეთში, მაინც ფინანსოდ იგივეს განიცდის, რასაც ჩვეულებრივი მოქალაქე, ანუ ეს არ არის იმუნური იმ ეკონომიკური კრიზისისაგან და დიდი შანსია, რომ ეკონომიკური კრიზისის გაღრმავების შემთხვევაში ძალოვანმა სტრუქტურებმაც გარკვეულ წილად ის არ გააკეთონ, რასაც უბრძანებენ. ამას ემატება ის ფაქტორიც, რომ თურქეთის შინაგან საქმეთა მინისტრის სულეიმან სოილუ, მიუხედავად ცდილობებისა, რომ საკუთარი თავი პრეზიდენტ ერდოღანის უსიტყვოდ ერთგულად წარმოაჩინოს, მეტის მეტად ამბიციურ ფიგურად მოიაზრება იმისათვის, რომ საჭიროების შემთხვევაში ცალკეული თამაში არ სცადოს. იმის გათვალისწინებით, რომ თურქეთში ამ მომენტში ინფლაციის მთავარი მიზეზი პოლიტიკურია და არა ეკონომიკური, დასავლელი ეკონომისტების, იგივე მაგალითად ჰანკეს ან მეიერსონის მოსაზრებით, რომ არ ყოფილიყო ეს ინსტიტუციების მიმართ ნდობის პრობლემა, ლირის კურსი ამ ბუნებრივი ინფლაციის ტემპებით მაქსიმუმ 9-80 იქნებოდა. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუკი არ გამოსწორდა პოლიტიკური სიტუაცია, ლირა კვლავ გააგრძელებს ვარდნას და შესაბამისად ის ემიგრანტები, რომლებიც ანაზღაურებას თურქულ ლირაში იღებენ, ძალიან რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან. ამას ემატება ის ფაქტორიც, რომ თურქეთში არის ძალიან დიდი ლეგალური თუ არალეგალური მიგრანტების, იგივე ავღანეთის ტიპის ქვეყნებიდან რაოდენობა და ასევე ძალიან ბევრი სირიელი დევნილი, რომლებიც ემიგრანტების იერარქიაში ყველაზე დაბალ საფეხურზე დგანან და მათიც ფაქტობრივად უპრობლემოდ შეიძლება პოზიციების შევსება, რომლებზეც ქართველი ემიგრანტების საკმაო ნაწილი მუშაობს. და შესაბამისად ამ მხრივ ვფიქრობ, ქართველი ემიგრანტებისათვის ძალიან რთული პერიოდი დგება. მეორე პრობლემა კიდევ ისაა, რომ ვინაიდან ლარიც უკვე ძალიან ღირებული ვალუტაა ლირასთან შედარებით, ძალიან ბევრმა ქართველმა მომხმარებელმა შეიძლება გადაწყვიტოს, რომ თურქეთში საყიდლებზე წასვლა, განსაკუთრებით წვრილმანებზე, უფრო მოსახერხებელი და ეკონომიურია და შესაბამისად თურქი არ გატარდა გარკვეული ზომები, შეიძლება ძალიან დააზაროს ქართველი ადგილობრივი მწარმოებლები, რომლებიც ჯერ ისევ ახლად შემოსულები არიან ბაზარზე. ყველა ბუსერიზე მაჭარის მაღალმთიანეთის ზორტიყელი საზაბღულო იარაღების ქრონიკები ფოტოპროექტში ცხოვრება და ლოცვა მთაში გაერთიანა. ის ორი თვე ცხოვრობდა მთაში იმ ოჯახებთან ერთად, ვინც მისი პროექტის გმირები გახდნენ. ფოტოპროექტის გამოფენა ბათუმში მოეწყო, რომელიც მაღალმთიანი აჭარის ავთენტურ ფოტოებს, ვიდეოებსა და ხმებს აერთიანებდა პროექტის და საკუთარი შთაბეჭდილებების შესახებ ტბელი თავად მოგვიყვება. ჩვენ ამ ვიდეოთი დღეს გემშვიდობებით და უბრუნდებით შემდეგ ხუთშაბათს ახალი თემებით და ახალი ჰეშთეგებით. კარგად, ძანდებოდეთ. აი ახლა ვიმყოფებით რედისონის
საკონფერენციო დარბაზში, საგამოფენო სივრცედ გადაკეთებულ საკონფერენციო დარბაზში, რომელიც ეძღვნება ზორტიყელის მთის და იქაური მემთევრების ცხოვრებას. და ეს არის ფოტო გამოფენა, რომელიც რაღაცა ჩემი პროექტის, მულტიმედია პროექტის ერთი პატარა ნაწილია. აქ ხმებიც ისმის, ფოტოებიცაა წარმოდგენილი. ღია საზოგადოების ფონდის, საქართველოს ფონდის დახმარებით მოახერხე ის, რომ მე ზაფხული გავატარე მაღალმთიანი აჭარის, ყველაზე მჭიდროდ დასახლებულ მაღალმთიანი აჭარის მთაში, ზორტიყელში. აი ეს ხმაური, რომელიც ახლა მე აქ ამოტანილი მაქვს, რომელიც შეიძლება ზორტიყელის ან მთების ანარეკლებიდან გვესმის. აქვთ ამ მემთევრებს რაღაცა ორი სამი თვით, მაისიდან სექტემბრამდე, პრინციპში სამ თვეს მეტი. და მე ისე მოდიან აქეთ და ეს ხმაური ნელ-ნელაც სიჩუმეს ემსგავსება, იმიტომ რომ ბოლო თაობაა რა, მე ბავშვობაში მახსოვს მაგალითად ჩემ მე როგორ დავდიოდი მთაში და ბაბუა ჩემს როგორ დავყვებოდი, მაგრამ ჩემი მთა დღე უკვე 2016 წლიდან არააქტიურია. სამედად ეს არის ტენდენცია, რომელიც გრძელდება და მინდა და რომ რაღაცა ფორმით შემენახა ეს ისტორია, რომელიც მაღალმთიანი აჭარაშია ხა ეს ხმაც. That's Christmas singer is ma. ჩვენთან საქართველოში ტრადიციულად მუსლიმური თემები მხოლოდ მაშინ ჩანს ტელეეკრანებზე, როცა თქვათ მეჩეთს არ უშენებენ, ან რაღაცა კონფლიქტური არის რა და არასდროს არ ჩანს ისე რომ აი რასაკეთებენ რა ყოველდღიური ცხოვრება, ისინიც ვაშს კლებენ, რომელიც დაცვენილია და ისინიც ლოცულობენ ზუსტად ისე როგორც ყველა სხვა, ამიტომ ეს არის ის ყოველდღიურობა, რომელიც არ ჩანს. მესამე დღიდან სტუმრის სტატუსი ჩამომერთვა მე და უკვე ვიყავი იქაური ისეც რა ქვია ცხოვრები, ჩვეულებრივი, რომელიც თუ ყველაფერთ თან კამერა მქონდა. ეგ იყო იდეა რა და აი ძროხების გადენა იქნებოდა, ეს თუ ჩამოდენა იქნებოდა თუ არ ვიცი იმაში ხორჯომიდან ჩოლოქში ჩამოდენა, ყველაფერს ნაწილი ვიყავი მე და ანუ მაგალითად რო გადმოდენის პროცესში გადა ანუ ფოტო ჟურნალისტიკასთან ერთად ანუ 60 ხან 9 ხან 10 ხან 20 ზროხა მებარა მე. მიზეზი რატომ ამას ჩვენ ახლა რედისონის საგამო საკონფერენციო სივრცეში ვაკეთებ გამოფენას არის ის რომ როცა ვთქვათ მანამდე მინდოდა გამოფენა საკმაჭარის მუზეუმებსაც მიმართე და ესეთი პასუხი იყო რომ აი მაგალითად ერთგან მიპასუხეს რომ როცა უთხარი რა თემა იყო, ანუ როცა უთხარი რომ მაღალმთიანი აჭარის მუსლიმურ თემზე ვაკეთებ თქო, პასუხი იყო რომ უმე ჩვენ ხო იმით ვამაყობთ რომ ქრისტიანები ვართო. ანუ მეუცნაურა ეგ პასუხი, იმიტომ რომ მე მგონი არაფერ შუაში არ არის საერთოდ ეს გამოფენა და ეს რელიგია იმასთან ჩვენ რას ვამაყობთ რას არა, მაგრამ თქვათ ასეთი პასუხი მივიღე მათგან და მაგალითად ის რომ სენსიტიური თემაა ძალიან ეს ისლამი და თქვათ ეკლესიებიც რო გადამიღო უოჭველი გამომაფენინებდნენ და რაღაცა ეს ის იყო რა ქვია მიდგომა იყო რაც პრინციპში ან მაგალითად ჩადრიანი გოგოები უნდა ამომეღო და ისე გამომეფინა რაღაც მსგავსი ცენზურა. გამორჩეული ისტორიები რომელიც აკავშირებს ფოტოებთან ყველასთან მათ შორის ამას გამომარჩევდი, იმიტომ რომ უცებ ვიყავით ქვემოთ, ეს არის საძოვრები, აქ არ ცხოვრობენ ადამიანები, ცხოვრობთ ქვემოთ, ცხოვრობთ ქვემოთ და უცებ დარეკეს, მერაბი, ვის ოჯახშიც მე ურჩებოდი, დარეკა რომ ძროხა გადმოვარდაო და ნუ ამდას ხდება რა არო, სისხლი რო შედა და სასაბუნო დაკლა რა ძროხა, იმიტომ რომ მე ხორცადაც აღარ ვარგა. ფერდს და ფერდს შორის ჩავარდნილ ძროხას უყურებდი როგორ ყავდა ეს რამოდენიმე ადამიანი, იმიტომ რომ მე ესა ბახმაროში უნდა წავიდეს ეს ხორცი გაიყიდოს უნდა და ანუ უნდა თავისი გზა მიეცეს, იმიტომ რომ აუც სხვანაირად დაკარგულია და საკმაოდ ბევრი ცხირს ეს ხორცი. აქ უკვე პრინციპში მემთევრობა დამთავრებულია, ძროხები ჩამოსული არიან ბარში, მაგრამ ახლა ეს ძალიან ბევრი ძროხა უნდა წავიდეს ჩოლოქში, სადაც ეს ადამიანები ცხოვრობენ. ნუ ამ ადამიანები, ეს ადამიანები 4 ადგილას ცხოვრობენ წელიწადში ტრადიციულად, ეგ არის 4 ცხოვრება აქვთ. ერთი არის ჩოლოქში, სადაც პრინციპში ზამთარს ატარებენ, მე გაზაფხული სოფელში, ღორჯომში, მერჩხეთში ვთქვათ, მე ზაფხული აილებში და მე ცოტახანი ეგრეთ წოდებულ ყიშლებში, ანუ მთასა და ბარს შორის რას ადგილიც არის, სადაც ჩამოდიან საძოვრები არის და ნუ ძროხებმა თივა რომ დაზოგოდა არიყიდო პრინციპში მაგით. პირველად აღმოჩნდი რომ ანუ აი ამ ცხოვრების ან მეორე მხარეს, ანუ როგორ ყოველთვის ვიყავი მე ვინც მანქანაში იჯდა და ძროხები მოდიოდნენ ჩემკენ და მანქანაში მანქანით უნდა გამოვიდა. ახლა აღმოჩნდა ისე რომ მე ვიყავი ცხენით, ვისაც ძროხები ყავდა და მანქანები მაწუხებდნენ. ეს არის ქალბატონი რომელიც თხოვდა რომ სახე არ გამომეჩინა მის და ისე გადამეღო. და ნუ ეს ფორმა შევარჩიე გადაღების, ნუ ისე დაემთხვა უბრალოდ, თორე მე არც ვიცოდი, ვიყავი წინ ვიჯექი და მომაფიქრდა და
თან ასე მიზამე სასტრაფოთ ასე გადაუღედა. თან ისტორიას მიყვებოდა როგორ ასწავლიდნენ ყურანს საბჭოთა კავშირის დროს. ფურცელ-ფურცელ შეგროვებული როგორ აქ ყურანი, შეიძლება ვთქვა რა ვიცი 40 ფურცელი სხვაგან იყოს ნანახი და 10 ფურცელი ამოხეული, მიწებებული, მოწებებული და აი ეს ხელმაკეთი რაღაცნაირი. ეს არის ფოტო, რომელიც პრინციპში ალბათ აისბერგის წვერია იმ შრომისა, რომელსაც ქალები ეწევიან თაში, მაღამთიანი ჭარის თაში განსაკუთრებით. მოცვის დასაკრებადაც ქალები დადიან, თქვა, ძროხებსაც ქალები წვლიან და საერთ მამოძრავებელი ძალა, მაღამთიანი აჭარის მამოძრავებელი ძალა, აი ძირითადი მამოძრავებელი ის ვისაც მიყავს გუთანი შრომითი კუთხით, მე ვიტყოდი რომ ალბათ ქალები არიან, იმიტომ რომ ყველაფერი ამაცე გადადის. მე ამ ყველაფერს ძალიან ბევრი რამ მომცა. ნუ მომცა ის რომ პირველ რიგში პირადად რომ ჩემ თავზე რომ ელაპარაკო, როგორც უკვე თქვი, ჩემი ბავშვობა გავიხსენე, რომელიც ჩემთვის ძალიან ტკბილია. და ანუ ამ ტკბილი მოგონებების გახსენებაში დამეხმარა, ოღონდ ძალიან მკვეთრად და მკაფიოდ იმით, რომ მაგალითად აი როგორც გემოს შეუძლია გაგახსენოს რაღაცა, სუნს, რასაც ხედავ, რასაც ეხები. ანუ აი ამ კუთხით ყველაფერი ძალიან გამახსენა ჩემი ბებია და ბაბუა და მემთევრობა, რომელიც მე გამოვიარე. ჯერ კიდევ არსებობს მაღამთიანი აჭარის ტრადიცია, მემთევრობის ტრადიცია, რომელსაც აი ესე ბასტიონივით ბოლო, ესე იგი მემთევრობის ბასტიონი ინახავს, ესე იგი ზორტიყელის მთას, სადაც პრინციპში ალბათ ეგ იქნება ბოლო მთა, რომელიც აღარ იქნება მემთევრებით სავსე. ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მჭიდროდ დასახლებულია. შემდეგ გამოფენა, რომელსაც გეგმავ რომ გავაკეთო არ თბილისში, პირველი სიმბოლურად მინდოდა რომ ბათუმში ყოფილიყო და აჭარაში ყოფილიყო და შემდეგ იღონ უფრო საგამოფენო სივრცეში გამოფენა იქნებოდა, იქნება ფოტოგრაფია, ასე ქვია ფოტოგრაფია თბილისში. ბათუმის მერია მითხრა რომ მათთან გამომეფინა რამოდენიმე ეს ფოტო, ჩემი ფოტოები და ფიქრობ რომ ერთი გავაკეთო ჩოლოქში უშუალოდ იმ ხალხისთვის პერსონალური გამოფენა, ვისაც გადაუღე ფოტოები.